Martlian obası. Rum Samartlian iqos gazetchi datseli. Teoli sofilistis. Titol sofilshi ra getsdeba. Gazetma onda imushaos, rogora ra pitkhlot, adre chichentnatsi pop jurnalisti da chaizera eseni. Me venakhe obashi sapalelo, zalyan martalia aktsime quratelis, magram devri ara. Ai shkhamkemi katebi sashinlat zalyan zvirat shemobis anda გაუთვალისწინებლად და არის ძალიან ნაკლებ ეფექტიულები გამოდის. განსაკუთრებით აი ფაზის მას ბიოლოგიას და მას უნდა შეუწოდხელი გასულ ზაფხული რო ასეთი საშინელი გვალვიანი იყო და ცუდი პირობები ჰქონდა და სიტყვა რომ მოვიდა წელს კიდევ გამოიტანა სამჯერ გამოიტანა მაგალითად ვარდებ მას თქვა გადაჭედა ამით მას დაეკარგა აი ეხლა ძალიან საკითხავია რომ შეიძლება ნაკლები გამოვიდეს გვირგვი აი უფრო ეკონომიური სიტუაციაში რა ხალხი გაჭირებულია და უფრო აი ეკონომიკური კარი გაჭირებული ხალხი და უფრო მაგის ვარიანტი